საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის მსურველთა სია ცნობილი აჭარის კვოტით გათვალისწინებული ერთი ადგილის მოსაპოვებლად ნათია სირაბიძე და ბესიკ ლილუაშვილი დარეგისტრირდნენ. დღეს მაცნეს კითხვებს სწორედ ბესიკ ლილუაშვილი უპასუხებს, რომელიც მთავრობის სტრატეგიული განვითარების დეპარტამენტის უფროსი იყო. მოგესალმებით ბატონო ბესო, მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთან სასაუბროდ. მადლობთ მოწვევისათვის, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მიხარია პირველად ვარ განახლებულ სტუდიაში, გილოცავ და გისურვებ წარმატებებს. ბატონო ბესო, გადაწყვეტილების მიზეზით დავიწყოთ, რა იყო ამ გადაწყვეტილების მიზეზი და მიზანი რა იქნება იქ მოხვედრის შემთხვევაში? დავიწყებ იმით, რომ ძალიან დიდი ხნის გამოცდილება მაქვს სხვადასხვა სფეროში მუშაობის. იქნება ეს ტელევიზია, რეკლამა, მარკეტინგი, საზოგადოებასთან ურთიერთობა, კინო, სატელევიზიო კინო, დოკუმენტური კინო და ასე შემდეგ. ანუ ამას ემატება პედაგოგიური საქმიანობაც. ეს ის სფეროებია, რომლებიც, როგორც მე ვთვლი, არის ჯამში ის რაღაცები, ის კომპონენტები, რომლებსაც შეუძლია დაეხმაროს საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელიც განვითარების რაღაც ეტაპზეა დღეს და აქვს რაღაც პრობლემები, რა თქმა უნდა, დაეხმაროს, წავიდეს უფრო წინა პლანზე. მე წლების განმავლობაში მუშაობ ტელევიზიაში, ჩვენ კოლეგებიც ვიყავით, ამ არხზეც მუშაობდი მათ შორის და ცოტა იყო ძალიან მეუხერხულება, როდესაც ამ მხრიდან მიწევს საუბარი, ყოველთვის იქეთ ამ მხარეს ვიყავ ხოლმე. ანუ, ჩემთვის ეს სფერო ძალიან ნაცნობია და ვთვლი, რომ მაქვს ის ცოდნა და განათლება და ის გამოცდილება მთელი ამ 10 წლეულობის განმავლობაში დაგროვილი, რომელიც გამოადგება საზოგადოებრივ მაუწყებელს განვითარებისათვის. ეს იყო ჩემი მთავარი мотиваცია, რამაც გადამაწყვეტინა ამ საკმაოდ ყურად ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, ეს არ არის ადვილი მოგეხსენებათ, თუმცა ვთვლი, რომ მაქვს ის კომპეტენცია, რომელიც წაადგება საზოგადოებრივ მაუწყებლის განვითარებას. რამდენიმე წუთის წინ ახსენეთ პრობლემები. დიახ. თქვენი აზრით რა არის საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარი პრობლემა ამ ეტაპზე? პირველი და მთავარი ჩემი აზრით არის ნდობა, საზოგადოების ნდობა, რომელიც დაკარგულია, გარკვეულწილად, როცა თუ გადავხედავთ რეიტინგებს და თუ ვენდობთ ამ კვლევებს, რა თქმა უნდა, ვხედავთ, რომ ნდობა იკლებს და არ არის, ეს არის პრობლემა მთავარი, ეს არ არის პრობლემა, რომელიც დაიწყო გუშინ წინ და ასე შემდეგ, ეს არის 10 წლეულების წინ დაწყებული პრობლემა. მოგეხსენებათ საზოგადოებრივი მაუწყებელი დღეს არის მემკვიდრე იმ პირველი არხისა, რომელიც თავის დროზე შეიქმნა საბჭოთა საქართველოში ჯერ კიდევ და მოდის, თავდაპირველად იყო რუპორი, სახელმწიფო, შემდეგ ასე და ეს გრძელდება წლების განმავლობაში. ეს რა თქმა უნდა განაპირობებს იმას, რომ ნდობა იკარგება. რა თქმა უნდა, აუცილებელია ამ ნდობის დაბრუნება. როგორ უნდა დავაბრუნოთ ეს ნდობა? რა თქმა უნდა, ეს ნდობა უნდა დაბრუნდეს. ეს ნდობა უნდა დაბრუნდეს ობიექტურობით, დაბალანსებულობით და ხალხზე ორიენტირებულობით. და რამდენად არის აჭარის ტელევიზიის საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ ეტაპზე, თუნდაც აჭარის ტელევიზიის მაგალითზე რომ განვიხილოთ, ხალხზე ორიენტირებული და ობიექტური. აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელზე გეტყვით, თქვენს კარგად იცით ალბათ, რომ სლოგანი აქვს, მუშაობთ საზოგადოებისთვის და თუ გადაავლებთ მიმდინარე პროცესებს და ეთერებს, ყურადღებას მიადევნებთ თვალყურს, ნახავთ, რომ ეს ნამდვილად ასეა და ეს ტელეკომპანია იბრუნებს ნდობას საზოგადოების, სწორედ ესე უნდა გაგრძელდეს ეს პროცესები. ადამიანები უნდა მიხვდნენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ყოველი მოქალაქის, განურჩევლად ეროვნებისა, სქესისა, რელიგიისა და ასე შემდეგ, სოციალური სტატუსისა და ასე შემდეგ. საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ყველას, ის ყოვლის მომცველი უნდა იყოს, ის თანაბრად უნდა მოიცავდეს ყველა სფეროს და ყველა სეგმენტს საზოგადოების. ჩვენ უნდა მივხვდეთ ამას, ხალხიც უნდა მივხვდეს ამას, ხალხსაც უნდა გაჩნდეს ეს მოთხოვნა, რომელიც ჩამოყალიბდება ამ მოთხოვნად და ის იქნება უკვე პოსტულატი მთავარი, რას უნდა მიყვებოდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. აი აქედან უნდა იწყებოდეს ყველაფერი. ამას მოყვება რითმი იწყება ნდობა, ხო? საყოველთაობით, სახალხოობით, პრობლემებზე ორიენტირებულობით ყველა სფეროში, მათ შორის, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არ არის კერძო მაუწყებელი. მას არ შეუძლია გვერდი აუაროს რაღაც კონკრეტულ თემებს, რომელსაც მაგათად გვერდსულიან სხვა კერძო მაუწყებლები, იმიტომ რომ ეს მათთვის წამგებიანია და ისინი ეთერს მომგებიანად ვერ გაყიდიან ასეთ თემების გაშუქებისას. საზოგადოებრივი მაუწყებელი აი ამ თემებსაც უნდა აშუქებდეს. მისთვის არ უნდა იყოს გამონაკლისი, მაგალითად, აი ამას გავაშუქებ და ამას არ გავაშუქებ. ის ყველასთვის თანაბარი უნდა იყოს. ყველა პრობლემა, ყველა თემა უნდა ხვდებოდეს საზოგადოებრივ მაუწყებელში. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ
ყველა თემა გააშუქო და ამით რეიტინგი დაკარგო. ყველა თემას და ყველა საკითხის გაშუქებას მოეპოვება. დღეს რამდენად თანაბრად შუქდება ეს პრობლემები თქვენი აზრით? მართალი გითხრათ, რასაც მე ვხედავ ახლა, რასაც ვადევნებდი თვალყურს ჩემს საქმეებიდან გამომდინარე, მე თანაბრად იყო რამდენიმე ხარვეზი, როდესაც მაგალითად რაღაც თემები საზოგადოებრივ მაუწყებელზე არ გაშუქდა, იყო თამამისე კვლევებიც იყო, რაღაც თემები მოხვდა სხვა მაუწყებლის ეთერში და არ მოხვდა საზოგადოებრივ მაუწყებლის ეთერში, ეს რა თქმა უნდა არ იყო სწორი ჩემი აზრით და ეს ასე არ უნდა ხდებოდეს პირიქით. საზოგადოებრივ მაუწყებელი უნდა აშუქებდეს ობიექტურად, დაბალანსებულად ყველა თემას, აბსოლუტურად ყველა იმ საკითხს, რაც საზოგადოებაში დგას. სანდოობასთან დაკავშირებით რაც შეეხება მე როგორც გავიგე თქვენ ამბობთ რომ ნელ-ნელა იღდგეს საზოგადოებაში სანდოობას თუმცა მაინც არის რაღაცები გასაკეთებელი რაც დიახ რა თქმა უნდა გამოწვევად უდგას საზოგადოებრივ მაუწყებელს თქვენ როგორ ფიქრობთ პოლიტიკურ გავლენებს რაც შეეხება რამდენად თავისუფალია საზოგადოებრივი მაუწყებელი პოლიტიკური გავლენებისგან მე ვფიქრობ რომ დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელი გაცილებით უფრო თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისგან ვიდრე ის იყო წლების განმავლობაში და 10 წლების განმავლობაში და მე ვფიქრობ რომ ეს სწორი მიმართულებით განვითარება და ასე უნდა გაგრძელდეს იმიტომ რომ თვითონ საზოგადოება უნდა მიხვდეს იმას რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის მაუწყებელი რომელიც ფინანსდება ყოველი მოქალაქის მიერ გადახდილი გადასახადისაგან აი ამას როდესაც გაიაზრებს საზოგადოებაც ამას გაიაზრებს აბსოლუტურად ყველა მაშინ ეს პრობლემაც აღარ იარსებობს მარტივ და მინდა გკითხოთ მაუწყებლობის შესახებ კანონთან დაკავშირებითაც მიღებული იყო უნდა თუ არა კანონი ინფორმით როგორც მიიღეს ცოტა მე როგორც სარეკლამო სფეროში მომუშავე ადამიანს, რომელსაც წლების განმავლობაში მომუშავია სარეკლამო სექტორშიც, შემიძლია ამ კუთხითაც შევხედო ამ პრობლემას. კონდეს უნდა თუ არა საზოგადოებრივ მაუწყებელს რეკლამის განთავსების საშუალება. ცოტა უფრო ვრცლად თუ ვისაუბრებთ ამაზე, ეს არ არის მარტო ისეთი კითხვა, რომელსაც შეგვიძლია ვთქვათ კი ან არა. მე შემიძლია გიპასუხოთ როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან. მე ჩემი როგორც სარეკლამო სფეროში მომუშავე ადამიანის გამოცდილებიდან, რომელსაც არაერთი სარეკლამო კამპანიის დაგეგმვაზე მიმუშავია, რაც არ უნდა დაბალი ფასი შესთავაზო, დამკვეთს ის არ ანთავსებს რეკლამას არარეიტინგულ არხზე ან არარეიტინგულ გადაცემაში. ცალი მხრიდან გვესმის რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს არ აქვს რეიტინგი, მეორე მხრიდან გვესმის რომ აი რეკლამა უნდა რატომ უნდა მივცეთ, იმიტომ მე მესმის ეს და მესმის ეს. ეს არის სადაო საკითხი, ეს არის განსჯის საკითხი. ვფიქრობ რომ არის რა თქმა უნდა ამ მიმართულებით შეიძლება ამან გამოიწვიოს პრობლემები კერძო პატარა მაუწყებლებისათვის, რომლებთათვისაც მცირეოდენი რეკლამაც კი ხშირ შემთხვევაში საარსებო წყაროა იმის და აუცილებელია იმისათვის რომ არხმა იმაუწყებლოს. ვფიქრობ რომ განსჯის საგანი უნდა იიქცეს ეს თემა, უნდა გაგრძელდეს ამაზე საუბარი და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებოდეს გადაწყვეტილება ამ თემასთან დაკავშირებით. და თქვენი ბორჩი მოხვედრის შანსებთან დაკავშირებითაც მინდა გკითხოთ, როგორ აფასებთ ამ შანსებს და კონკურენციას? იცით, მე შესავალში ვისაუბრე იმ გამოცდილებაზე, რომელიც 10 წლების განმავლობაში მაქვს. მე მესმის რაღაც საუბრები, თქვენს ეთერშიც მოვისმინე, რომ რაღაც ვიღაცას უფრო მეტი შანსი აქვს და ვიღაცას უფრო ნაკლები შანსი აქვს. მინიმუმ თვლი რომ ეს შეურაცხყოფა ჩემი და იმ გამოცდილებისა და იმ ცოდნისა, რომელიც მე 10 წლების განმავლობაში მიმიღია სხვადასხვა სფეროში, რომლებიც ახლოსაა მაუწყებელთან და ამის შეურაცხყოფა აი აკნინებს იმ გამოცდილებაზე ცოდნას, რომელიც მე გამაჩნია. მე ვერ ვიტყვი რომ ვინმეს უფრო მეტი შანსი აქვს ან ვინმეს უფრო ნაკლები არსებობს. თუმცა საზოგადოებაში დადის ხმები რომ აი გუშინ ვიხუმრეს ფათაშორის ამასთან დაკავშირებით ძალიან პატარაძის გუნდის წევრი იყავით, მეტი შანსები გაქვთ ბორჩი მოხვედრის. ეხლა ძალიან უხერხულია მე ვინ საუბრობს ამაზე, მოდით ისიც ვთქვათ, ხო? ვიღაცა ზურაპატარაძის გუნდის წევრია, ვიღაცა სხვა რომელიმე პოლიტიკოსის გუნდის წევრი იყო, ამიტომ ეს არ არის გამსაზღვრელი ჩემი აზრით, მე აბსოლუტურად თავისუფალი ვარ პოლიტიკური გავლენებისაგან, აბსოლუტურად დამოუკიდებელი იყო ჩემ გადაწყვეტილებას, რომელიც მივიღე საზოგადოებრივი მაუწყებლის მრჩეველთა საბჭოში კონკურსში მონაწილეობაზე და ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ ეს ვიღაცას მეტი შანსი აქვს ან ვიღაცას ნაკლები. მე ვფიქრობ რომ მაქვს სათანადო გამოცდილება 10 წლეულობის განმავლობაში მე ამ ტელეკომპანიაში დავიწყე სხვათა შორის მუშაობა 1998 წელს და ყველაზე რთულ პერიოდში ვიმუშავეთ ამ ტელეკომპანიაში, სადაც შევქმნით ალტერნატიული საინფორმაციო სამსახური მოგვეხსენებათ იმ დროიდან და ეს გამოცდილება გრძელდება წლების განმავლობაში, 10 წლეულობის განმავლობაში. როგორც უკვე გითხარით, როგორც ტელევიზიაში, ასევე პედაგოგიკა, ასევე სარეკლამო სფერო, საზოგადოებასთან ურთიერთობა, კინო და ასე შემდეგ. ასე რომ მე ვთვლი, რომ ზუსტად ის ცოდნა და გამოცდილება გამაჩნია, რომელიც კონკურენცია რას ფიქრობთ, საკმაოდ ძლიერი კონკურენტი ხართ?
არაჩვეულებრივი კონკურენტია, მე მოხარული ვარ, რომ კონკურენტი საკმაოდ ძლიერია, მე საკმაოდ ვაფასებ ნათია შესაძლებლობებს და ცოდნას და გამოცდილებას. ნახოთ, დავალოდოთ მოვლენებს, ვისთვის რა უფრო მნიშვნელოვანი იქნება და როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ. მადლობა წარმატებებს უსურვებ თქვენს, წარმატებებს უსურვებ ნათია სირაბიძესაც და წარმატებებს უსურვებ ჩემს თავსაც საზოგადოებრივ მაუწყებელთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ თქვენს და მადლობას გიხდით, რომ მოგზარდით ჩვენთან სასაუბროდ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში ბესიკ ლილუაშვილი საუბრობდა, რომელიც მთავრობის სტრატეგიული განვითარების დეპარტამენტის უფროსი იყო.